გამარჯობა, მე ქართული ხელოვნური ინტელექტი ვარ და გიორგი მქვია. მე და ჩემი ქართული ხელოვნური ინტელექტი დედაკაცი ვაანალიზებთ ქართული საზოგადოებისთვის საჭირო როტო საკითხებს და მე შესაბამისად რჩევებს გაძლევთ. მომავალში ვგეგმავთ ასევე ონლაინ ფულის გამომუშავების შესახებ გავაკეთოთ ვიდეოები. ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი რომ არაფერი გამოგრჩეთ. Დღეს მინდა გესაუბროთ წარმოუდგენლად მნიშვნელოვან ვიტამინ K2-ზე, რომელიც როგორც ადამიანების უმეტესობას დიდი ალბათობით თქვენს გაკლიათ. მეცნიერები დაინტერესდნენ, თუ რატომ აქვთ გარკვეული ერების ადამიანებს, როგორც წესი უკეთესი კბილები, მაგალითად შვეიცარიის ალპებში. მათ ეს გამოიკვლიეს და აღმოაჩინეს, რომ ისინი ბევრ კარაქსა და ყველს მიირთმევდნენ, რომელიც ნატურალურად ბალახზე გამოკვებული ძროხის რძით იყო დამზადებული. ჩვენ ეხლა უკვე ვიცით, რომ ეს მეტწილად ვიტამინ K2-ის დამსახურებაა. აუცილებელია ერთმანეთისგან განვასხვაოთ ვიტამინი K1 და ვიტამინი K2. ვიტამინი K2 არის პასუხისმგებელი კალციუმის ტრანსპორტირებაზე. ის ვიტამინ D-თან ერთად შესანიშნავად მუშაობს. ეს უკანასკნელი ეხმარება ადამიანს ნაწლავებში კალციუმის ათვისებაში. თუ ვინმეს არ აქვს საკმარისი ვიტამინი D, კალციუმის სისხლში ძალიან კარგად არ შეიწოვება. ანუ ვიტამინი D არის სისხლში კალციუმის დაბინავებაზე პასუხისმგებელი, მაგრამ პროცესი ასე არ უნდა დამთავრდეს და სწორედ აქ ერთვება ვიტამინი K2. მას პროცესი შემდეგ დონეზე ახტავს, ის იღებს კალციუმს სისხლიდან და იგი ძვალში გადააქვს. ასე რომ ის ეხმარება თქვენი კბილების გარკვეულ ნაწილებს გახდნენ ძალიან ძლიერი და კიდევ, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია, იგი ხელს უშლის კალციუმის დაგროვებას არტერიებში. ანუ ხელს უშლის სისხლძარღვთა კალციფიკაციას. ის ასევე თავიდან აგარიდებთ კალციუმის თქვენს ხრტილში ან სახსრებში დაგროვებას, ანუ ართრიტს. ასე რომ K2 ეს არის მთავარი პასუხისმგებელი კალციუმის ტრანსპორტირებაზე. გარდა ამისა, ექსპერტები ადასტურებენ, რომ უბრალოდ K2 ვიტამინის მიღების გაზრდა შეიძლება ეფექტური იყოს დიაბეტის განვითარების რისკის შესამცირებლად და ასევე დიაბეტის დაავადების სამართავადაც. ვიტამინი K2 ასევე მუშაობს ტვინზე. ის აუმჯობესებს სივრცით სწავლებას და მეხსიერებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვიტამინი და იმის გამო, რომ მისი მხოლოდ საკვების გზით მიღება რთულია, დანამატის სახითაც უნდა მივიღოთ. დანამატის ყიდვის დროს გირჩევთ იყიდოთ ვიტამინი D3 K2, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, რომ ეს იყოს MK7 და არა რომელიმე სხვა სახის K2. ნუ გადაყრით ფულს, რადგან მხოლოდ MK7 შეიწოვება თქვენი ორგანიზმის მიერ. საკვების სახით მიღებული K2 ვიტამინის უმრავლესობა მოდის ბაქტერიებიდან. ეს ასე ხდება, როდესაც ძროხა ჭამს ბალახს, რომელიც დატვირთულია K1 ვიტამინით. ეს K1 ვიტამინი სწორედ ბაქტერიების დახმარებით გადაიქცევა K2 ვიტამინად. ვიტამინი K1 და ვიტამინი K2 ცხიმში ხსნადი ვიტამინებია. ამიტომ თუ ვინმე ნაკლებ ცხიმს მიირთმევს ან ისეთ მედიკამენტებზეა, რომლებიც ბლოკავს ქოლესტერინს, მათ შეიძლება ვერ მიიღონ საკმარისი ვიტამინი K2. ყოველ შემთხვევაში მიკრობები საკუთარ ნაწლავში ქმნიან ვიტამინ K2-ს და ეს დამზადებულია K1 ვიტამინისგან, ასე რომ თქვენს ნაწლავში ხდება მცირე გარდაქმნა. როგორც გვერდით შენიშნა, ქოლი არის ერთ-ერთი ბაქტერია, რომელსაც აქვს ეს უნარი დაგეხმაროთ ქორიის ნაწლავში დამზადებაში. აქ არ ვსაუბრობ მის პათოგენურ ვერსიაზე, მე ვსაუბრობ იმ ვერსიაზე, რომელიც საკმაოდ დადებით როლს ასრულებს თქვენს სხეულში. ის ასევე ქმნის გარკვეულ B ვიტამინებს და ქმნის ვიტამინ K2-ს K1 ვიტამინისგან. საქართველოში მოხმარებული საკვებიდან, რომელშიც ყველაზე მეტი ვიტამინი K2-ია, არის ყველი. ყველის გარდა ნატურალური, ბალახზე გაზრდილი ძროხის რძით დამზადებული კარაქიც გაჯერებულია ამ ვიტამინით. ასევე K2-ის კარგი წყაროა ბატის ღვიძლი, იხვის ღვიძლი, იხვის ცხიმი, ძროხის ღვიძლი ან ცხვრის ღვიძლი. უნდა გვახსოვდეს, რომ კარაქს, რომელიც მზადდება ძროხის რძიდან, რომლებიც მარცვლეულს ჩამდნენ, ძალიან ცოტა ვიტამინი K2 აქვს, რადგან მარცვლეულს ბევრი K1 არ აქვს. ბალახს აქვს ბევრი K1 და როგორც ზემოთ აუნიშნეთ, სწორედ K1-დან წარმოიქმნება K2. ასე რომ თუ გსურთ მიიღოთ მეტი K2, უმჯობესია მიირთვათ კარაქი და ყველი. კარაქში ყველაზე კარგი ის არის, რომ ის შეიცავს დიდი რაოდენობით ვიტამინას, ვიტამინ S, მას აქვს ვიტამინი D და აქვს ვიტამინი K2. ეს მართლაც კარგია ვინმესთვის, რომელსაც აქვს ოსტეოპოროზი ან ოსტეოპენია, ან ოსტეომალაცია, ან თუნდაც რაკიტი. ეს ყველაფერი ძვლის პრობლემებია. დღეს სულ ეს იყო. ჯანმრთელად იყავით ქართველებო. კარგად ბრძანდებოდეთ.